რაც მოხდა გუშინ, ეს არ იყო ჩვენი არჩევანი. ეს იყო ერთადერთი და ადეკვატური პასუხი იმ შეთქმულებაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა საქართველოს ქართული დემოკრატიის წინააღმდეგ. ამიტომ მე მივიღე გადაწყვეტილება და მაქვს ესეთი წინადადება და გადაწყვეტილება, რომ საქართველოსში საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდეს 2008 წლის 5 იანვარს. ის რაც ხდებოდა, ნამ არ იყო იზოლირებული ადგილობრივი არეულობა. ეს იყო მრავალი თვის და წლების განმავლობაში მომზადებული სცენარი, ძალიან კვეთრად გამოხატული ასე უცხოური ელემენტების მონაწილეობით, რისი ყველა დამადასტურებელი საბუთი ჩვენ გვაქვს